ღმერთო ჩემო, ღმერთო ჩემო. შენ რაღა გინდა, ჰა? რა გინდა შენ? გეკითხები რა გინდა? რა სახე გაქვს? რა ნარკომანი ვითახარ? რა გინდათ, რა გახდა ეს შავი? აბა დაინახე, აქა დაინახე კიდე. აქა დაინახე რამდენია? აი ეს, აი ეს, აი ეს, მოდი აქ სახლში. მოდი გოგო, მოეთრიე აქ. ეს ის არის, გუშინ რომ მყავდა აქ. აი ეს ჩემი ქალია. აი ეს საიდან არის მოთრეული? რა ფერის არის, რა სახე პირისა არის? აი ეს, მე გაქრია, ჰა, გაქრი, გაქრი. ერთი ეზოში მიჭყავის, სამი ცალი აქ აზის, ვერ დამიძინია, ვერ გადავბრუნებულ ვარ, ისე რომ ამათ ჩხავილმა არ გამაღვიძოს. აი, ხორცები უნდა დაგაცალო, მოეთრიე სახლში, მოეთრიე სახლში. პატიოსნებაზე თავს ავდებდი ამის პატიოსნებაზე, დედას გაუქრია, დედას. შენ ტყუილაზი ხარ მანდ მაინც. ტყუილაზი ხარ, მე შენ ქალს არ გაგატან. ან სარკეში ჩაიხედე რა სახე გაქვს. აი, ჯანი დაგეწოს შენ, ჯანია, ჯანი, ჯანი. სინსილა გაწყდა ყველას. სინსილა, მოეთრიე შენ სახლში. მოეთრიე, მოეთრიე. გოგო მუგუზალი ვითარი და 2000 კატა დასდევს ამას. ჯანი შენ დაგეწოს. აჰა, აჰა. აბა დაინახე, აჰა. საით გინდა, მოკლედ, საით გინდა. შენ რაღა გინდა, შეუბედურ დღეზე გაჩედილე შენ. შენ რაღა გინდა, ჰა? რა ვქნა? შენ ჩემთვის ყველაზე მისაღები ხარ, მაგრამ უარს გეუბნება, შეუბედურო შენა. ფისო. ცოტა გიაქტიურა, შეუბედურო, ხო შეიძლებოდა რა? ჰა? ცოტა გიაქტიურა რა, ლამაზი შვილები გეყოლებოდათ. არა, იმას ისინი უნდა. ჯანი დაგეწოთ თქვენ. ჩემ უძილობას არ გაპატიებთ. შენ, წაჩქარა, მოშორდე. რა გინდა? არ გამოგატან გოგოს. შენ გელაპარაკები ზუსტად. სად ავყავ შენთან შენი გასატანებელი გოგო? მე ყოფა რომ ისიც შავია. სად წავიყვანო ამდენი შავი ბავშვები? გამოდი შენ გელაპარაკები. ხო რა? სად ხარ? რა გინდა? მოდი. ნუ ელოდები ტყუილა არ უშვებ. რა უბედურება ერთი ფერადმა კატამ არ გაიარა ჩემ ოჯახში. ჭირის უფლები თუ შავები დადიან. ჩემიც მეყოფა შავი. აბა ეხა მანდ წადი. ჩქარა. რა გინდა? გაჩერდი ერთი. ნუ მეტლიკინები. ესე იგი, საათობით იჯდება აი ეგ. და ელოდება ჩემ შავ ქალს. და ეხლა განახებთ ის როგორ ნერვიულობს ის. ამ დროს როგორ განიცდის რომ არ უშვებ გარეთ. ძალიან ხო არა ნერვიულობს შენ. გოგო, ადე გელოდებიან. ადე ქალო, მოსატანი მოუტანიათ, ადე. ადე, ადე ქალო, ნეტა არ მინდა შავი კნუტები დაყარო. როგორ ნერვიულობს ნახეთ. აი ისე ნერვიულობს, ისე ვერ ვაწყდარებ. ძილის მდგომარეობიდან ვერ გამოვყავ. გოგო. მომხედე, რა მოსთვალება, მომხედე, მარტო თვალები მომწონს, ჟენი ჩემო ლებილო. ნახე, გააგრძელა ნერვიულობა. არ არის სახლში, არა. პირი დახურე დორბლი ჩამოგივიდა, შეუბედურო შენ. რას ელოდები, ვის ელოდები, რა დაგრჩენი? ვახ, კაცო, ისე მოვიდა მე მგონი. რა გინდა, რამდენჯერ უნდა დაიძახო? აღარ არის, აღარ. ან საქსოვი წამოიღე, შეუბედურო შენ, ან პირი დახურე. ვაიმე რას აიკავ? გადასაყრელები რომ მყავდეს, არც ერთს არ გაგატან, ისეთი სიფათი გაქვს. გაიგე შენ? გაიგე? აჰა, აგე დაინახე, აჰა. მოვიდა. ცოტა დროზე არ დასველდე, ცოტა დროზე. ჩქარა, ჩქარა. ჩქარა. არაფერი გაგიცივდეს, რაღა გეშველება, ჯანი გაგეწოთ, აჰა. ჯანი. შენ ხო თბილად ახარ? თბილად ახარ? ხო რა ვიცი, 5 წელია ჩემ სახლში სიძეთ ახარ და უკვდავი ხარ, ყვავი ხარ, შეუბედურო, შენა თუ რა ჯანდაბა გჭირს, რით ვერ მოგაშორე. ის სად არის შავი, სად არის? თვითონ ის სად არის, ვის გამოცა ესეთი რია-რია მაქვს, სად ჯანდაბაშია? ვიპოვე. გოგო ვიპოვე, გოგო. გოგო. აი, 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 ქალი. გოგო, გამოდი გარეთ, ქალო. გამო. ის ნახე სად ელოდება ის. ის ესა ნახე, ესა ნახეთ, ესა. აი, გაქრით, გაქრით. გაქრით. ქალი ვარო ამან უნდა თქვას. რაო არაო? ჰა? რაო? ისე უარი გითხრა შეუბედურო შენა, რა ვქნა გბალერში კოფ. ლამაზი ხარ, რახე რასაყვარელი და ფუმფულა ხარ. რაო, ჩემო ლამაზო, რაო? რა ვქნა რა გავაკეთო? არაო, რა, აი ძალით როგორ მოგათხოვო. რა ვქნა? აღარც მეორე მყავ რო გათხოვო ცოტა ხანი. აი, დავიწვი ამის ცოდვითა. შეხედავ ლამაზი. ხმა კარგი, თავი კარგი, ფერი კარგი, სად მიდიხარ შეუბედურო შენ არ გაიჭედო ახლა მანდ დედა გამომათრევინე შენი თავი. ეს ჩემი მეგონა ხალხნო რა, ჩემი სიძი არის. აი. აი კაცი. სადა ხარ? რო შესულხარ და აჭყეტავ თვალებს მანდა. წაიღო სახლი კატებმა. გამო ან დაიყეფე რაღაცა ქენი. ჯანი შენ დაგეწოს ახლა. აბა დაინახე. დაინახე რა, აღარც დღე იციან, აღარც ღამე. არ არის სახლში თქვენ უბედურებო რო დახოცეთ ერთმანეთი, ესე იგი. ტიტლები არიან ამდენი ჩხუბით, ტიტლიკანები დადიან. აღარც გულზე, აღარც მუცელზე ბეწვის ნასახი არ აქვთ. გაიყინებით თქვენ უბედურებო თქვენა, რა გაჩხუბებთ, ნეტა იცოდეთ რისთვის იკლავთ თავსა. აჰა. იმას შავი მოსწონს. მე ვეუბნები ეს რიჟა ჯობია მეთქი. არა ისაო, მაგრამ ეხლა როგორც ვატყობ ორივეს. <laughs> ორივე მიაგდო. ეს უბედურები, ესენი და მე მგონი რომ ვამბობდი ნარკომანია მეთქი, ახლა იმასთან არის. ეს რა აბა აბა დაი. აჰა, ეს მესამე მოვიდა. ეხლა ვნახოთ რომელი ბიჭი იქნება მაგარი. ჯანი დაი. ეს რომელიღაა კაცო? ის არის დავიჯერო. აჰა. ეხა ესე იდგებიან ბოძებივით. ჩვეულებრივი მუზეუმია, აბა ვნახოთ ეხლა. ეს ამის კუდი ნახე. არა დამუბედურს თავისი გასჭირვებია. პირსაც ვეღარ აკეტავს. რაღაცა უნდა მოხდეს. ნეტა ის სად არის? ის ჩემი ცოდვით სავსე სად არის? დახოცა და ახოცინა ერთმანეთი ამ უბედურებს ამათ. დახე. აჰა, აჰა. ეს საერთოდ ჩემი კატა ხო არ არის ხახ? არა მამალი. აჰა, დაშალა. გეუბნები ეს ბარიგა არის. ვაიმე არ შეხვიდეთ მანდ ეხა დავალაგე. გამომხედი აქეთ. რა დაწყნარებული თვალები გაქვს? სად ეგდე ის სამი დღე? გეკითხები. სად იყავი ის სამი დღე, რა თავი გვერდზე მიგაქვს? სად არიან ის სამი ბიჭი რო დაგდევდა? რა უთხრა მე ეხლა იმათ დედას? იმათ დედებს? ჰა? რა უნდა უთხრა? მიაგდო და მიყარა სამივენი მეთქი? ქუჩაში თავი როგორ გამოვყო? მაგ პრინციპით გაგზარდე? ჰა? აბა დაინახე ერთი. აჰა, რა ენაღლე, გაისუფთავე ხო? მიდი. მიდი. რისთვის გაგზარდე ჰა, რისთვის? რისთვის რო ესე სოფლის მასხარა გამხდარიყავი ამხელა ქალი? შენ გეკითხები. სოფლის მასხარა უნდა გამხდარიყავი ამხელა ქალი? ეგ გასწავლე მე? სად მიგაქვს თავი? შენ გელაპარაკები, შენ. შეყავი ეგ ენა ცოტა ხანი. ნებივრობს ეხლა ქალბატონი. გაუბედურდნენ ის უბედურები შენს გამო დახოცეს ერთმანეთი, ტიტლიკანებიღა დადიან. ერთი საერთოდ პირდაღებული იყო. მეორეს უტიტველად დადიოდა, მესამოს წვიმაში იდგა ხოლმე. რა დაინახეს შენში, ერთი მაინტერესებს, რა დაინახეს შენში? ჰა? ერთი ქეციანი კატა ხარ. ტილიანი. ტილები ყავ გოგო? თუ ტილები ყავ, რა გათხოვება მოგინდა ტილები გაგეცალა, შეუბედურო დაგესხა წამალი ნავთი და რამე? ჰა? მოტრიალდი აქეთ. შენ გელაპარაკები, ზურგი რატომ მომიშვირე? რატო მომიშვირე ზურგი? ეს ტახტრევანი მზითვში მოგიტანეს? ჰა? აჰა, აგე ნერვიული არის, ნერვიულია. ეს ტახტრევანი როდის მოგიტანეს? შენთანა მაქვს საქმე და ლაპარაკი. ეშხიანი გოგო ხარ? ისევ ჯანი დაგეწოს შენ, მაგ ეშხში. ნაკლები ეშხიანი ბიჭები იყვნენ? ჰა? ბოლო. ბოლო. გაიგე ვისგან უნდა გეყოლო შვილი, შეუბედურო შენა თუ დნმ-ის ტესტები უნდა მაკეთებინო. ჰა? შენ გელაპარაკები. გაქრია, გაქრია. რახან შენ დაბრუნდი სახლში რაღა გვიჭირს? რაღა გვიჭირს?. დაიძინე ეხლა, დაიძინე, თაგვები ივლიან. დაიძინე დედა გენაცვალოს, დაიძინე. თაგვები ჩუმად ვეგეტყვი, რომ ჩუმად იარო, რომ არ გაგაღვიძონ. რა ვიცი ეხლა, გუნებობა დაგეწყობა, განწყობილობა შეგეცვლება, ჯანი დაგეწოს შენა. ჯანი. რამე ხო არ გინდა მოგართვა, რა ვიცი, რამე გინდა, სახაც სახლში მოხველ, იქნება ქშია, შეუბედურო შენა, იქნება ქშია. იქნებ წვნიანი გინდა. გექვრია ეს. ხელის შებრუნებაც, რო ისწავლა ხელის შებრუნება. ჩუ განათო.